კი, ჩემ დროს ვიტყოდი რომ სიტი იყო საშუალოზე ოდნავ დაბალი კიდე. როგორც ფეხბურთელებით ფინანსურად არ იყო ხა ესეთი დიდი გუნდი, დღეს როგორც არის. ხო, სიტისაც, ну, რა თქმა უნდა, ბლეკბერნი გეოგრაფიულად ისეთ ადგილზეა, რომ ყველანი მცხოვრობდით მანჩესტერში, ფეხბურთელები. ბლეკბერში არავინ არ ცხოვრობდა, ერთ-ერთი დევიდ დანი ყავდა თვითონ ადგილობრივი, რომელიც იქ ცხოვრობდა, თორე ინგლისელიც და ჩასულიც სულ მანჩესტერში ცხოვრობდა. მანჩესტერი ლონდონის მერე, მანჩესტერი მეორე ქალაქია, სადაც ძალიან ბევრი ფეხბურთელი ცხოვრობს. ლივერპული 20 წუთშია, ბლეკბერნი 9:30-ია, ბოლტონი იქვია. აი ხო და სიტი, იუნაიტედი. ქობულეთით. ხო, რა და ესე ბევრი გუნდი ესაზღვრება მანჩესტერს და პლუსთანაც ძალიან ბევრი უფრო ესეთი განვითარებული ქალაქია და ну, რა თქმა უნდა, მაინც ყველაზე გამოსარჩევად თამაში არ შეეხება, ეს იყო Manchester United-ი. აი, ლივერპული რო ავიღოთ, ლივერპული, არსენალი, ჩელსი. ხო, ეს სამი გუნდი, ну, Tottenham თავი დავანებოთ Tottenham-ს და Manchester United-ი 4 გრანდი, ხო? ეგ როგორც თამაშობდა United-ი, ანუ იმ სამ გუნდთან ისე არ მიჭირდა როგორც Manchester-თან, იმიტომ რომ რაღაც სასწაული პრესინგი ჰქონდა Ferguson-ს. აი, არ გაცლიდნენ 90 წუთის განმავლობაში და არსენალიც, ლივერპულიც, ჩელსიც მომენტებში ხა გაძლევდნენ თამაშის საშუალებას, იმათაც ხო აქვთ რაღაცა რომ აი ამოვისუნთქეთ. ხო, ან სიტყვაზე მეორე ნომრად დავჯექი ცოტა, მეორე ზონაში დავეროდეთ რაღაცა. Manchester-თან ეგეთ რაღაც გამორიცხული. მე მგონა ჩელსის უფრო იყო. არა, Ferguson-ს ჰქონდა, ну, აი სასწაული. 90 წუთი რუტინასავით ჰქონდა და არ ვიცი დაკურებული ხარ თუ არა, აკეთებს კიდევაც მაგას ძალიან ბევრ აკეთებდა, თუმცა მაგას ველოდებოდით, აი როგორ იცი, რომ ნეტა არ ადგეს, ნეტა არ ადგეს, იმიტომ რომ ჰიუზი ჩვენ მთავარი მწვრთნელი, ეგაც უფრო ძველი Manchester-ის ფეხბურთელი იყო და მოიაზრებდნენ Ferguson-ის მერე მთავარ მწვრთნელად რა. და რო ვეთამაშებოდით ერთმანეთს, ამანიცო და აბსოლუტურად ყველანაირი დეტალი. და დროს განახებს ხოლმე ფეხბურთელს, აი ესე გამოდის ხოლმე და ესე აკეთებს. ფიუზე. არა, Ferguson. Ferguson ხო, არა. აი თუ დააკვირდები, ბევრჯერ აკეთებს ამას და ეს ნიშნავს, რომ დრო ჩართულია უკვე პრესინგ. ოღონდ პრესინგს ხო თამაშობ, მაღალი პრესინგს და მაგ მოდიან, ну, რაი რა გითხრი, გეგონებ. გაგენ პრესინგი. ხო, გიენები. მე ეგეთი რაღაც არ მინახავდა, რო დგებოდა ხოლმე და სადაც თუ ესე აკეთებდა. აა, სხვა თაშოებს არის ფოტოები, რომ ესე. ბევრჯერ აკეთებს, ხო. იმიტომ რომ მაგაზე ვარჯიში მიდის. კი, მაგაზე ვარჯიში მიდის, აი სიტყვაზე. დაიწყო მეორე ტაიმი 55-დან 70 წუთამდე, სხვა იმას რთავენ უკვე სიჩქარეებს და პრესინგს. თუ გეთამაშება ოდნავ ოდნავ დახეული უკვე მოდის მაღალ პრესინგზე, ну ეგ ცოტა ტაქტიკური თემა აქვს შემუშავებული, მაგრამ ну ასრულებდნენ სასწაულებს. რო დგებოდა ხოლმე და ამასო აკეთებდა ხოლმე. თქვენ ხედავდეთ ხო? ადგა, ადგა.